ფრონტის ხაზზე უკრაინელი ტანკისტები გერმანული ლეოპარდებისთვის გამოყოფილი ჭურვების ახალ პარტიას ელოდებიან. 33-ე მექანიზირებული ბრიგადის მებრძოლები აცხადებენ, რომ დროა ომი დასრულდეს, მაგრამ არა პუტინის პირობებით. ჩემი აზრით, საღი აზრი იმარჯვებს. მსოფლიო ქვეყნების პოლიტიკურ ლიდერთა კეთილგონიერება გაიმარჯვებს. ჩვენ მივიღებთ იარაღს და გავაძევებთ მტერს უკრაინის ტერიტორიიდან. მათთან მხოლოდ ძალის პოზიციიდან შეიძლება ლაპარაკი. სასაცილოა, რაც პუტინმა თქვა, რომ უნდა დავუთმოთ ჩვენი სახლი. ეს ისაა, მე რომ მივიდე სხვასთან. მოვთხოვო მომზეს სახლი და შემდეგ დავიწყოთ განხილვა, როგორ ვიცხოვრებთ ერთად მშვიდობიანად. ხომ აბსურდია? აბსურდია პუტინის განცხადებაც. მშვიდობის სამიტი, რომელიც შვეიცარიის ქალაქ ბიურგენშტოკში 2 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა, ერთობლივი კომუნიკეს მიღებით დასრულდა. დოკუმენტის თანახმად, ნებისმიერი სამშვიდობო შეთანხმების საფუძველი უკრაინის ტერიტორიული მთლიანობა უნდა იყოს. სამიტის მონაწილეები გაეროს რეზოლუციების შესრულებასაც მოითხოვენ. კიევი მზადაა მოლაპარაკებებისთვის, თუ რუსეთის ჯარი უკრაინას სრულად დატოვებს. რუსეთ შეუძლია ხვალვე დაიწყოს მოლაპარაკებები ჩვენთან. არაფრის ლოდინი არ იქნება საჭირო, თუ ის უკან დაიხევს ჩვენი კანონიერი ტერიტორიებიდან. აი რას ნიშნავს გაეროს წესდების პატივისცემა. ჩვენ პატივს ვცემთ ჩინეთსა და მის ტერიტორიულ მთლიანობასა და სუვერენიტეტს. ჩვენ მხოლოდ ის გვინდა, რომ ჩინეთმა პატივის წეს უკრაინის ტერიტორიულ მთლიანობასა და ჩვენს სუვერენიტეტს. ჩვენ პატივს ვცემთ მის ხალხს, მის ღირებულებებს და მის არჩევანს და მე მინდა, რომ ჩინეთმაც იგივე გააკეთოს. როდესაც რუსეთის ფედერაცია იტყვის, რომ სამშვიდობისთვის გაეროს წესდებაზე დაყნობით, მაშინ დადგება დრო ჩართონ სამშვიდობო მცდელობებში. და მე ვიმედოვნებ და ვმუშაობ იმაზე, რომ ეს დღე მალე დადგეს. პუტინი არ არის სერიოზულად განწყობილი ომის დასასრულებლად. ის დაჟინებით მოითხოვს კაპიტულაციას, ის დაჟინებით მოითხოვს უკრაინის ტერიტორიის დათმობას, მათ შორის იმ ტერიტორიების, რომლებიც დღეს არ არის ოკუპირებული. ის მოითხოვს უკრაინის განიარაღებას, რათა დაუცველი დატოვოს შემდეგი აგრესიისთვის. არც ერთი ქვეყანა არ მიიღებს ამ საშინაო პირობებს. მეორე ნაბიჯი პროცესში შესაძლო რუსეთის ჩართულობა გახდეს. შვეიცარიამ მორიგ სამიტში ვლადიმერ პუტინის მონაწილეობაც დაუშვა, მიუხედავად იმისა, რომ სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს მასზე დაკავების ორდერი აქვს გაცემული. It is conceivable. სამსები შესაძლებელია ასეთი კონფერენციის ორგანიზება ამერიკის არჩევნებამდე. რაც შეეხება პუტინის დასლებას შემდეგ კონფერენციაზე, ეს შესაძლებელია ჩვენი კანონების მიხედვით. რა თქმა უნდა, ის უნდა გავაკეთოთ სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოსთან ერთად, მაგრამ მასპინძელი ქვეყნისთვის გამონაკლისის დაშვება შეიძლება. სამიტში 93 ქვეყანა და 8 ორგანიზაცია მონაწილეობდა. მათი უმეტესობა დასავლეთის სამყაროს წარმოადგენდა, რომელიც ომის დაწყების დღიდან უკრაინის მიმართ სოლიდარულია, მაგრამ შვეიცარიაში ბრიქსის 3 ქვეყანაც იყო წარმოდგენილი: ინდოეთი, ბრაზილია და სამხრეთ აფრიკა. დაესწრო საუდის არაბეთიც. მოსკოვი, რომელიც მიწვეული არ იყო, სამიტის შედეგებს არ აღიარებს. შვიდობის კონფერენციის შედეგები ვერ გააფუჭებს რუსეთთან იმ ქვეყნების ურთიერთობებს, რომლებიც მას ესწრებოდნენ. ჩვენ გავითვალისწინებთ მათ პოზიციას და აუხსნით ჩვენსას. ბევრის აზრი საერთო იყო ამ ღონისძიებაზე. ბევრმა დაადასტურა სერიოზული არსებითი დისკუსიების უპერსპექტივობის გაგება ჩვენი ქვეყნის დაწრების გარეშე. თუ ჩვენ საუბრობთ ამ შეხვედრის შედეგობრიობაზე, რა თქმა უნდა, ის ნოლია. შვეიცარიის კონფერენცია ომის დასრულებისკენ გადადგმულ პირველ ნაბიჯად შეფასდა. მისი მონაწილეების სიმრავლით კი დადასტურდა, რომ უკრაინის მიმართ საერთაშორისო პოლიტიკური და სამხედრო მხარდაჭერა ძლიერდება, რაც მას საშუალებას აძლევს სამშვიდობო პროცესს დაწყების შემთხვევაში ბევრად მომზადებული შეხვდეს.